ორი ვერცხლის მედლით დაასრულეს მსოფლიოს ჩემპიონატი ყაზახურ ჭიდაობა კურაში გორელმა სპორტსმენებმა. ვიცე-ჩემპიონები გახდნენ რეგინა უთნელიშვილი 65 კილოგრამ წონით კატეგორიაში და გიორგი ინაშვილი 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ორივე სპორტსმენი გორის გურამ პაპიტაშვილის სახელობის ჭიდაობის კომპლექსური სპორტული სკოლის აღზრდილები არიან. როგორც თავად ამბობენ, შედეგი აკმაყოფილებთ, თუმცა პირობას დებენ, რომ მომავალში მშობლიურ ქალაქში ოქროს მედლებს ჩამოიტანენ. ინდოეთში ჩატარდა ყაზახ კურეში მსოფლიო ჩემპიონატი. მივიღეთ მონაწილეობა ქართველებმა. 60 კილოში ვიყავი. ჩავატარე 5 შეხვედრა, 4 დამაჯერებლად მოვიგე. ერთში ფინალით დავმარცხდი ყაზახ სპორტსმენთან. და რავი, შევეცდებით ეხლა, რომ ევროპა იქნება, მსოფლიო იქნება, რომ გამოვასწორო შედეგი და გავიმარჯვო. მე დავიკავე მეორე ადგილი, მომიწია სამი შეხვედრა. ორი შეხვედრა სუფთად მოვიგე და ფინალი სხვათა შორის ძალიან გამიჭირდა, ძალიან ძლიერი მეტოქი იყო ყაზახი, მსოფლიოს ჩემპიონი. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემ შედეგით, მაგრამ ვეცდები, რომ შემდეგ შეჯიბრზე უკეთესად ვიჭიდაო და უფრო კაი შედეგი ვანახო.